რამოდენიმე თვის წინ თქვენ მე მოგითხრეთ იმის შესახებ, თუ როგორ გაანადგურა გასაქირავებელი ობიექტი ერთმა ახალგაზრდამ. და აი, დავიწყეთ სამუშაოები. ამ სამუშაოების ნაწილს დემოლიშენი ეწოდება, ანუ ჩვენ ჯერ ყველაფერს ვანგრევთ, ვასუფთავებთ, სულ ახლებურად გავაკეთებთ ყველაფერს. აი, ხედავთ აქ, გავხსენით კედელი. ეს კედელი გავა პირდაპირ იქით. ამ წამს ძალიან ძნელია ამის დანახვა, თუ რა იქნება აქ, მაგრამ მერწმუნეთ, ეს იქნება საკმაოდ ლამაზი საცხოვრებელი ადგილი. The Georgian guys are not the best anymore. We worked with Georgian guys, but now I think I'm They're better with the we, Yes, that's true. We are the Brazil company now. I'm better with Brazil, you know? I always wanted to go to Brazil. When was it last time you did go? When was it? How long ago? 3 years ago. Is it also quarantined now? Because yeah. It's same in Georgia. I can't do anything. This will be a very spacious bathroom. მიწის ქვეშა აპარტამენტი. ერთადერთი უარყოფითი მხარე იქნება ის, რომ ფანჯრები არის ცოტა მცირე ზომის, არც თუ ისე კარგი დღის შუქი იქნება, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი იქნება ხუთიანზე. იქნება საკმაოდ კარგი ზომის, საკმაოდ უჩვეულო განლაგების ეს ოთახი შევქმენით თავიდან. ამ ოთახის ნაცვლად იყო რაღაც საწყობი. აქ იყო საწვავის ავზი, რომელიც გავიტანეთ და აი გამოვაშენეთ ჩარჩო. ამ ჩარჩოს იქით არის გათბობის აგრეგატი. აი ხედავთ. და ამ სახლში ზემოთ არის კიდევ 4 ბინა. This is Rick from California. Right? California, yes sir. And this is Rick's brother Jim. Hey. Where are you from, Jim? I was born down in California, but I've lived in Wisconsin most of my life. See, now we all are all Wisconsin. These guys here or no? But you met them, right? Yeah. Are they doing everything okay? Or they're doing screw up? Tell me now, you are the professional. I gotta move stuff. Okay, move. That's in the wrong spot. Okay, move if they need, if they did something wrong, just fix it. I will. I gotta put a tea into the washer box. Well, here's the thing, I spoke to Terry. Yeah. Terry says I can't put the washer and dryer because the house doesn't have enough power, he says. I said, why? It has 200 amp though, but there are 5 apartments. Yeah. ვაფართოებთ პანჯარას. და როდესაც ეს პანჯარა დასრულდება, მე ეს ბინა იქნება ბევრად უფრო ნათელი. და იმის გამო რომ არის რეგულაცია, საჭირო კანონი ითვალისწინებს იმას, რომ თუ გინდა საძინებელ ოთახს დაარქვა საძინებელი ოთახი, აუცილებელია რომ ფანჯრებს ჰქონდეთ გარკვეული ზომა და კანონიერად დავარქვათ ამ სივრცეებს საძინებელი ოთახები. I like it. Did he send you the show you the pictures of the pieces for the outside? No, show me. So we're going to do those window wells, right? ფუძეში ამოჭრილი პანჯარა. ამ პანჯარამ შესაძლებელი გახადა საძინებელი ოთახის შუქით და ნათელით უზრუნველყოფა. აქ იქნება მეორე პანჯარა, ასევე ამოვთხრით ამ საძირკველს და ასეთივე ფორმის, როგორც აქ გავაკეთეთ, ზუსტად ასეთ. ამერიკელები ამას ეძახიან window well, ანუ პანჯრის ჭა. ასეთ ჭას გავაკეთებთ. Just do it. Okay. This is turning nice. გრძელდება მუშაობა. ხდება გიფსოკარდონით შეფუთვა. თითქმის ნახევარი უკვე შეფუთეთ. რაღაცას ემსგავსება აქაურობა. აი ნატურაც კი მოთავს და აი ეგრეთ წოდებული კარადა. ხშირად მეჩვენება რომ ადგილს ვტკეპნით, მაგრამ
ეს სიმართლეს არ შეესაბამება აი თერმოსტატიც კი მოვათავსეთ უკვე აქ სითბოსათვის. პროექტი მიდის წინ, მაგრამ ალბათ მიმიხვდით, არასდროს არ მიდის პროექტი ისეთი სიჩქარით, როგორც ჩვენ ეს გვინდა. ეს უბრალოდ არასდროს არ ხდება ასე. ყოველი მილი თელი სანტექნიკა ავწიეთ ზემოთ. და ამიტომ შეგვექმნა საშუალება, რომ გვქონდეს ესეთი სუფთა ჭერი. მომავალი სამზარეულო გათბობის მილებსაც უკვე ვამაგრებთ აქ. ეს ცხელი წყლის გათბობაა. რადიატორებს რასაც ეძახიან. So we was wondering the other day why it sounds so hollow in here. We're knocking on it, couldn't figure it out, wondering where our electrical wires were going. And this is what we found. So there is a bunker, right? Yeah, it's like an underground bunker. But here's the thing, this house was built 1900. When was this bunker put in? Because bunkers were put during the Cold War. Cold War, right. So this was probably done later. Yeah. And you've been inside. Yeah, I've been inside already. And it goes underneath the driveway where the people park right here. Progressi igrznoba. Magram jer kidev ძალიან ბევრია გასაკეთებელი. Ну, გამუდმებით თუ იმუშავებ და ადამიანი აქ, ალბათ ორ თვეში დავამთავრებდით. შეიძლება უფრო სწრაფადაც. სამუშაო ხელის უკმარისობა და ნაკლებობა. ბევრი თავსატეხი მქონდა, მაგრამ მე მგონი მივედით თეთრ კარკასამდე. მე მგონი ამას ეძახით ხო, თეთრ კარკას საქართველოში. დღეს ელექტრიკები მოვიდნენ, ნათურებს აკეთებენ და საკმაოდ განაცდა ქაურობა. I like those lights because they don't take too much space and it's just sufficient, right? Yeah. აქ მომავალი სამზარეულო იქნება. ამ ოსტატს აქვს ძალიან კარგი ხელი, საკმაოდ კარგად მუშაობს, რაც შეეხება ხის სამუშაოებს. სააბაზანოს კარები ცოტა არაორდინარულია. რამე თუ ესეთი მჭიდრო კარები არა, მაგრამ სხვანაირად არ გამოდიოდა, იმიტომ რომ აცდენილი კედლებია და ცოტა უფრო ძნელი იყო. ანუ ეს ყველაზე ეკონომიური გადაწყვეტილება, თორე ძვირი გადაწყვეტილებების პოვნა საკმაოდ ადვილია. ამ ბინაში, რაც შეეხება ხარჯებს, ბევრად გადავაჭარბე ბიუჯეტს. იმდენად გადავაჭარბე, რომ ხანდახან ფიქრიც კი მეშინია, მაგრამ რას ისამ, უნდა დავამთავროთ. დაწყებული საქმე უნდა დამთავრდეს. კონტრაქტორების გამოცვლა დამჭირდა. ხელოსნები, რომლებიც თავიდან მუშაობდნენ, არც თუ ისე კარგი ხელოსნები აღმოჩნდნენ. როდესაც მასალებზე ვაგზავნიდი და ხარჯთაღრიცხვას მაბარებდნენ, აღმოჩნდა, რომ ხარჯთაღრიცხვაში არა თუ იტყუებოდნენ, არამედ უბრალოდ არადანიშნულებისამებრ ყიდულობდნენ მასალას და სადღაც სხვაგან იყენებდნენ. ეს საკმაოდ ადვილი დასაზუსტებელი და აღმოსაჩენი გამოვიდა, როდესაც ჩემმა საბუღალტრო განყოფილებამ დაათვალიერა ყოველი მასალა, რომელიც იყო ნაკიდი და ის თუ სინამდვილეში რააკეთდებოდა ამ ბინაში. ამიტომ მოგვიხდა იმ ადამიანების გაშვება და ახალი ადამიანების დაქირავება.